Գորիս ինֆորմացիո ցենտրիս ինիցիատիվით და კომპანია GIZ-ის მხარდაჭერით Գորիս უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის გამართულ კონკურსზე საუბრები რეგიონალიზმზე გამარჯვებულ სტუდენტებს სიგელები და სპეციალური პრიზები გადაეცათ. შეხვედრა Գორის უნივერსიტეტში გამართა, სადაც პროექტის ინიციატორები გამარჯვებულ სტუდენტებს შეხვდნენ. Ცლად ისაუბრეს პროექტის მნიშვნელობაზე და წარმატებები უსურვეს. კონკურსში მონაწილეობა 20-მდე სტუდენტმა მიიღო და აქედან გამარჯვება 5-მა მათგანმა მოიპოვა. Შეჩეულ თემაზე სტუდენტებმა დაწერეს ესე, გამართა ესეების კონკურსი, გამოვლინდა გამარჯვებული, 5 ესე შემოვიდა, 5 ესე და გამარჯვებული გამოვლინდა და დღეს გადავეცით პრიზი გამარჯვებულს. Գორის საინფორმაციო ცენტრმა და კომპანია GIZ-მა ძალიან კარგი პროექტი განახორციელა Գორის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რაც ჩვენთვის სტუდენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობას ვუხდით მას ამისთვის. ჩემთვის გამარჯვება ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ძალიან გულმოდგინედ წერდი, მუშაობდი ამ ესეზე და დაფასდა ესეც ალბათ. ძალიან დიდ მადლობას გიხდით და ჯერა რომ ძალიან ბევრი ასეთი პროექტი ჩვენი უნივერსიტეტის მხარდაჭერით ჩატარდება და მოგვეცემა სტუდენტებს საშუალება რომ ასეთ მრავალ ფერვან პროექტებში მივიღოთ მონაწილეობა. არსებობს შიშები ყველა მხრიდან. შინაც შიშები არის გაურკვეველი დასაბუთების გარეშე ურთიერთბრალდებების მის მთელი რიგი საკითხებისთან დაკავშირებით. სხვადასხვა შეხედულებებს შორის მე არ მინდა ვთქვა რომ ეს რომ ხედვა რომელიმე ხედვა სწორია ან არასწორია, ეს არის განვითარების გზებზე კამათი და ასეთი ტიპის საქმიანობა ხელშეუწყობს საზოგადოებაში ინფორმაციის გატანას და ეს გატანა უნდა მოახდინოს ყველაზე უფრო ჯანსაღმა, ყველაზე უფრო ინტელექტუალურმა და ყველაზე უფრო პერსპექტიულმა ძალამ, ეს არის სტუდენტობა.